საპარლამენტო არჩევნები 8 ოქტომბერს გაიმართება. დავინტერესდით, რას ელოდებიან ხარაგაულელები მომავალი საპარლამენტო არჩევნებისგან? ძალიან მინდა, რომ მოგვარდეს საშინაო ურთიერთობები და საგარეო ურთიერთობები საქართველოში და რა ვიცი, ეს დღევანდელი პრემიერ-მინისტრი ძალიან მომწონს. იმედის თვალით უყურებ. ძალიან პირ პრობლემა დაგრუნდა. აი ამ 3-4 წლის განმავლობაში ჩვენ სოფელში დაპირებები ძალიან ბევრი იყო, სამწუხაროდ ეს დაპირებები არ შესრულებულა. რომ მინდა გაუმჯობესდეს ეს ხალხის სოციალური მდგომარეობა და ცვის ფერო კიდე უკეთესი გახდეს. კი, ძალიან მადლობელი ვარ. ძალიან ბევრი დახმარება მივიღე. პროცედურა ფუოდნა უფრო მოგნილი გახდება. რომ პაციენტს ბევრჯერ არ დაჭირდება იქ მისვლა და ეს იქნება უკეთესი. მაინც და მაინც თითქმის არ ველოდები. ხალხის ის ათეთი მთავრობა არ ყოფილა და არც ეს ამომავალი მთავრობა არ იქნება. და სურვილები ის მექნება, რომ უმუშევრობა ცოტა მაინც შეამცირდეს და ხალხს პატარა რაღაცა შვება მისცე. ამ თავრობამ განსაკუთრებით თავისი ხელფასები, პრემიები და დანამატები მასა ყველაზე მეტად იზრუნა ამ საკითხზე, სხვა არაფერი ხალხისთვის არ გაუკეთებია.